ჩვენ დავიწყეთ სამოქალაქო ბიუჯეტის კამპანია, რომელიც 2020 წლიდან შევა ძალაში, ანუ 2020 წლის ზუგდიდის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტში 1 მილიონი ლარი იქნება გათვალისწინებული სამოქალაქო ბიუჯეტისთვის. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ მოქალაქეებს ზუგდიდში მცხოვრებ პიროვნებებს ექნებათ შესაძლებლობა თავიანთი შეხედულებისამებრ, თავიანთი პრიორიტეტებიდან გამომდინარე დაგეგმონ თავიანთი უბნის კეთილმოწყობისთვის საერთო ბიუჯეტიდან 200,000 ლარი, რათა მოხმარდეს მათი უბნის კეთილმოწყობა. მე უბრალოდ შემავს გამოვთქვა, არ მომწონს რომ ძალიან ბევრი სპაცანწალა ძაღლი დაძრის ჩვენს უბანში. მაგალითად მე ვაპარებ ჩემი უბნის ამბავს, ახლა მთელ ქალაქშიც ახლა ბევრი რაღაცა მომწონს რომ კეთდება, ამ ბევრი რაღაცა არ მომწონს. განცხადებაშიც მიუთითე ბატონ შენგელიას, რომ ეს სანიაღვი არხები გასაწმენდია, მე კი არ უნდა ამაზე ნერვიულობდე, თვითონ უნდა ნერვიულობდეს და დაავალოს დასახლდა სამსახურს, რომ რეგულარულად ჩემ გარეშე მოქალაქის განცხადების შეტანის გარეშე გაკეთდეს ეს ამბავი. აი სამი პარალელური ქუჩაა, ხო? მაგალითად აი ჩვენი მერაპოსტავას ქუჩა რომ არის, სადაც თბილისი ბანკია. აი გრავიტა ის ტერიტორია ძალიან ბინძურია. აი ყველგან ლამის ჩიტრა რომ მიგივად გული მისხდება. აი ნამდვილად გული შემდგება. აი მიიღებ სამოქალაქო ბიუჯეტის დადებაში მონაწილეობას? მიიღებ. სახელი გვარდეს ხანძრო. მიზია ჯანჯალია შვიდობაძე. ხანძრო. ნერაც ქოსავა შვიდი ბინა 27. ვენა აკადამი